ხეს თუშეთისკენ მიმავალი გზა. როგორც ამბობენ, ერთ-ერთი სახიფათო მსოფლიოში. თუშეთს გზად ვერ გაივლი. აქ უნდა ამოხვიდე, ამოხვიდე და გაოცდე. აქ აურობა ისეთია, რომ ადამიანს სიმღერითაც კი ათქმევინა, რა ლამაზია თუშეთი. შენაქოში მივდივართ. ბუქვაიძეებს და გაგოიძეებს უნდა ვესტუმროთ. ეს ერთადერთი ოჯახია, რომელიც აქ მკაცრი ზამთრის პირობებშიც რჩება. Da, ექვსი შვიდი თვე საკუთარი სარჩოთი გააქვს თავი. Როგორია ცხოვრება თუშეთში, აბა? თუშეთში ცხოვრება კარგია და დათან ძნელი ამავდროულად. უნდა იყოს, ხო? კი, ძალიან რთულია. ძირითადად რას მისდევთ აქაურები? ძირითადად მესაქონლეობა, მეცხოველეობა. ახლა ტურიზმი ვითარდება და ტურიზმის სფეროშიც დასაქმდა ხალხი ადგილობრივები. მცენარეებს აგროვებენ, ჩაის აკეთებენ. ძალიან ლამაზი ყოფილა შენაქო. ესე იგი, და ამოხვიდე და შენ თვითონ აქო. საკმაოდ ლამაზი სოფელია, თან გამორჩეულია თავისი აი ამ აივნებით, აივნებიანი სოფელია. ეს რესტავრირებულია ახლა, ახალია გაკეთებული. თორე რამდენიმე 1-2 საუკუნე მაინც იქნება, რომ ასეთი აივნებია. ეხა რამდენი მოსახლეა შენ აქოში? ახლა დაახლოებით 60-მდე ოჯახი ამოდის ყოველ ზაფხულს. Ogon sezonurat. Sezonurat. Kveni ojakhia ertaderti romelits zamtarshi rcheba. Ki, kholot. Ekha ma intereseps rogor gagakvt zamtarshi tavi da rasaketebt imistvis ro zamtris maragi daigroot. Zamtarshi shemodgomit vimaragebt am produkteps qolapers. Es qolaperi mokqavt. Natsili mokqvas, natsili rat sajiro aris magalitsad pkvili, brinchi, makaroni da burguleuli da aseti sakvebi. წინასწარ ვიმარაგებთ შემოდგომაზე საკმარის რაოდენობას. აქ კლიმატური პირობები რისი გაკეთების საშუალებას გაძლევს? მესაქონლეობას ეწევით, რძის პროდუქტებს ვამზადებ. გუდისყველი მაგალითად. გუდისყველი ცნობილი. კი, კი. ხაჭოს, კარაქს, ერბოს, ყველაფერს. მეცხენეობას მივსდევთ. რამდენი ცხენი ყავთ? 27 ცხენი ყავს ახლა. მსურველებზე ყიდით კიდევაც? თუ ის რაოდენობა რომ უკვე ზამთარში მაგდენს ვეღარ შევინახოთ, ყიდით კი. და ასევე ვამუშავებთ საცხენოსნო ტურებზე. აა, მსურველებს მოკლედ ცხენით გასერნების მსურველებს შესაძლებლობა აქვთ. ესმოთ კი. მიწათმოქმედებას ვეწევით, ასევე კარტოფილი მოყვავს, ბოსტნეული კულტურები. ბაშა, ვინ უძღვება ამ ყველაფერს? ეს საოჯახო მეურნეობა შეიძლება ასე ითქვას, რამდენიმე ადამიანი ვართ ჩართული აქტიურად. მე, მამი და ჩემი მამი და შვილი, ბიძა. რამდენი რამე გქონიათ? ანუ რადარა კულტურები გაქვთ ლაშა, რა ასწრებს აქ დამწიფებას და მოსულას? ხო, და ძირითადად არის სტაფილო, ჭარხალი, ლობიო, პომიდორი. პომიდორი ასწრებს დამწიფებას? პომიდორი ვერ ასწრებს დამწიფებას, მაგრამ წნილად ვაკეთებ შემოდგომაზე ზამთრისთვის. ხო, ხალხი მოყვავს კომბოსტო, ბროკოლი. ეს შენი, ეს ყველაფერი თქვენს აგროკომპლექს ხმარდება? კი, აი სტაფილო, შეგვიძლია დავაგემოვნოთ კიდეც, იმიტომ რომ სუფთა არ წამლით. ამბობენ სიმაღლეში ზრდისო. კი, ვიტამინების კარგია. თუშური სტაფილო პირდაპირ ამოღებული მიწიდან. თან გრილია. მიწაში რო იყო, ძალიან გემრიელია. სკეპს ხედავ აქ? კი, ცოტა ფუტკარიც ყავს. რამდენი წელია რაც მე ფუტკრეობას მისდევთ? დიდი ხანი არ არის, იქნება დაახლოებით 7-8 წელი. ფუტკარი რეალურად არ გვყავდა ჩვენ და არ თქონა გეგმაში, მაგრამ ცარიელსკაში თვითონ შემოსახდნენ და აქედან გავამრავლეთ. ძალიან საინტერესო ისტორია. ეხა რამდენი ამო გაქვთ აქედან თაფლი? რაოდენობა ბევრი არის, დაახლოებით 40 კილო, 50 ესე. აქ ზამთარი გრძელდება რამდენ თვეს? ნოემბერში იწყება, შეიძლება ითქვას ზამთარი, უკვე ყინვები და აპრილამდე გრძელდება. ზამთრის მარაგისთვის ეს საკმარისია, ეს ბალახი? ეს კი, დაახლოებით ყოველ შემოდგომას 2000 TV-ს პრესს ვამზადებთ, რომ მთელი ზამთრის განმავლობაში საქონელს და ცხენებს ეკმაროს. ქალბატონი ელიკო ბუქვაიძის სამუშაო ოთახში ვართ
საპარლეში. ელიკო არის ლაშას მამი და კიდევ ერთხელ სალამი და გამარჯობა. თქვენთან მაინტერესებს ვიცი რა ხა ყოლის ამოღების პროცესი გვაქვს. როგორ მზადდება გუდაყველი, გუდისყველი? ჩაულებრივად ძეს გავათბობთ. მე როგორც ვიცი, აი გუდისყველზე ამბობენ ხოლმე რატომღაც, რომ დამახასიათებელი არის ეს მყრალი სუნი. Tumca staria. Smenia ro es qualoferi mtsdaria da sinodulishi. Tu qualofer tehnologia daitsav, aravitari mqralisuni ara. Pirikit sasiamo, no uketri suni aqs. შეფუთავ ამ ყელს. აჰა, ყელის ამოღება დასრულდა. ხო. ეს უნდა დარჩეს ხვალამდე, რომ კარგად ამოფულდეს და შემდეგ უკვე გადავა დასავარგებლად. კი. სხვა ყელებთან ერთად. სხვა ყელებთან ერთად. და რამდენ დღეში იქნება მზად? ნუ, ერთი 3-4 დღე უნდა რომ მთლიანი გუდა რო შესრულდება, მე უკვე გადავიტანთ გუდაში, გავუკეთებთ ტაკას და ესეთი იყო ყელის ამოღების ტექნოლოგია. კიდევ რას გვაჩვენებთ? კიდე შეგვიძლია ტრადიციული საჭმელი მოგიმზადოთ და დააგემოვნოთ. მზადდება ერბოსგან, ხაჭოსგან, მარილისგან. და არის უგემრიელესი, მარტივი. ამ პროცესში მთავარია შუნდა ურიო, თორე შეიძლება მიიკრას და ისეთი აღარ გამოვა, როგორიც უნდა იყოს. თუ შეფში ყველა მიცის ეს საჭმელი, იმიტომ რომ ტრადიციულია, მამა-პაპიდან გადმოდის. ჩემ პატარებსაც, ჩემ შვილიშვილებს ძალიან უყვარს ხავიწი. როდა მირეკავენ ხოლმე ტელეფონშიც მეუბნებიან, ბებო ხავიწი მოგვინდა. აი ახლა არის უკვე მზად შენი ხავიწი. შეგიძლია პური ამოაწო, შეგიძლია ჩანგალი ეხმარო. ეგ შენი სურვილის მიხედვით, როგორც გაგიხარდება. სალამი. ცხვრის გაპარსვის პროცესი მიმდინარეობს ახლა, ესე იგი. პარსვის პერიოდია. მატყლს იყენებთ ახლა რამეში თუ? მატყლი ახლა არა, პირადი მოხმარების მიზნით ვინმე გამოიყენებს, თორე კომერციული ან ჩაბარება ესე არ ხდება, ხო? ფასი არ აქვს. ფასი არ აქვს. ტრანსპორტირების ხარჯსაც ვერ ამოიღებს. ადრე მიქონდა ვაბარებდით ყველსა და მატყლს ერთი ფასი ხონდა და დღესდღეობით არაფერი ფასი აღარ აქვს მატყლს. შესაბამისად თუში მეცხვარეები რასაკეთებენ დღესდღეობით? აგრძელებენ ამ ტრადიციულ საქმიანობას, კლავ ამთავარებენ ცხრებს? თუ ამთავარებენ, მხოლოდ გულია გატეხილი, აღარ არის წემსი, აღარ არის საზღვარგარეთ წავიდა ხალხი და ცხარს თავს ანებებენ. ეს არის მიზეზი იმისა, რომ სოფლებიც იცლება? ეს არის ყველაფრის მიზეზი, რომ სოფლებში ამ ხამდე სოფელი სავსე იყო ხოლმე, ახლა სოფელში კაც აქა-იქი პოვნი აღარ არის. ბუკო, თქვენ მიყავთ ხოლმე ცხრები ისე შირაქისკენ? შირაქში აღარ მივდივარ. გადასახადია იმდენი, რომ არ აღირს. არც მწყემსია. მეცხვარეებზე აღარც ბინა არის და აღარც ადგილები. და აღარც საძოვარია, ყველა მიიტაცის. და ვიღალ ერთეულებზეა მიფისებული საძოვრებიც, ბინებიცა და ისინი აქ ირავებენ. მთავრობასაც ისინი უხდიან და აი მთავრობას რო მეცხვარე უხდიდეს თვითონ და მეცხვარეზე მიიცეს, მაშინ შეიძლება ღირდეს, ხო ეს საქმე? საქონელი მოიშორეს, რომ აღარაფერი აღარ არჩებოდა. მეც გულგატეხილი ვარ, აი ახლა ყველგან გადახნულები, გადმოხნულები სად უნდა გავრეკო? შერი ცხარი მიგიდის, შერი მოგიდის. საძოვრებიც იყო გზაზე დატოებული. საქონლისთვის ამეგასა დასადგომებიც იყო, აღარაფერი აღარ არის. ეს უნდა გაითვალისწინონ თუ უნდა რომ ცხარი დარჩეს. ასეთი გასაოცარი აგროამბები ჩამოგიტანეთ შენ აქოდან, რომელიც მართლა შენ უნდა ნახო რომ აქო. ამ ულამაზეს ბუნებაში
თუშების გულის ტკივილსაც გაიგონებთ დაცარიერებული სოფლების და თითქმის გაკრეფილი ახალგაზრდების გამო. სოფლები თითქოს ცაშია გამოკიდებული. ცასთან ახლოს ცხოვრება თავისუფლებაც არის და ტვირთიც. ალბათ მძიმეა, როცა უკიდე განოცა გადევს მხრებზე.